find myself in so much agreement with Mr. Mundy. I agree with Mr. Bush. We certainly agree on it. I'm going to give the president some credit. First off, Kamala Harris. ფილადელფიაში კონსტიტუციის ეროვნული ცენტრის შენობაში მსგავს ცივილურ პაექრობას ამერიკელები მხოლოდ თუ ინატრებდნენ. წლის მთავარი და 5 ნოემბრის არჩევნებამდე, როგორც ჩანს, უკანასკნელი სატელევიზიო დუელი დემოკრატი კანდიდატის მიერ ინიცირებული ხელის ჩამორთმევით დაიწყო. შემდეგ პერსონალური თავდასხმებითა და ურთიერთბრალდებებით გაგრძელდა. საბოლოოდ კი რეგისტრირებული ამომრჩევლის რწმენით რესპუბლიკელი კანდიდატის მარცხით დასრულდა. მაყურებელმა ყველა გამოკითხვაში მიიჩნია, რომ დონალდ ტრამპს პოლიტიკურ სცენაზე პირველ პირისპირ შეხვედრაში მეტოქემ კამალა ჰარისმა სწია. ჩემი აზრით, უფრო ზუსტია, რომ ტრამპმა წააგო. ეს არ არის ყველაზე უარესი გამოსვლა დებატებზე, რომელიც ჩემი კარიერის განმავლობაში მინახავს, მაგრამ მასთან ძალიან ახლოსა. ეს იყო საკმაოდ ნეგატიური გამოსვლა, საკმაოდ პესიმისტური, ცინიკური, ზღნარევი და ვფიქრობ, მას ეს არჩევნებში დამარცხება დაუდება. არავის დავიწყებია, რომ ივნისში 2024 წლის საპრეზიდენტო არჩევნების პირველ სატელევიზიო დებატებში წარუმატებლობას ჯო ბაიდენის კანდიდატურა შეეწირა. ამიტომ მილიონობით ამერიკელი დიდი ინტერესით ელოდა, როგორ გაართმევდა თავს დაპირისპირებას 59 წლის კამალა ჰარისი. მისთვის 10 სექტემბრის შეხვედრა პირველი გამოცდილება იყო. 2016 წლის შემდეგ დონალდ ტრამპი კი წინასაარჩევნო დებატში უკვე მეშვიდე მონაწილეობდა. მიმომხილველების აზრით, ტელედუელში ნოკდაუნის დარტმა ვერ ვიხილეთ, თუმცა დემოკრატი კანდიდატი 90 წუთის განმავლობაში მეტად დამაჯერებლად გამოიყურებოდა. დონალდ ტრამპი კი ზედმეტად ხშირად იყო თავდაცვით პოზიციაში და არათანმიმდევრულობით გამოირჩეოდა. თავად შეერთებული შტატების 45 პრეზიდენტი სხვაგვარად ფიქრობს. ძულს ჩვენს ქვეყანაზე ასე უარყოფითაც საუბარი, მაგრამ ეს არის ის, რაც მოხდა. მათ გაანადგურეს ჩვენი ქვეყანა, მე მხოლოდ სიმართლეს ვამბობ. არ მაინტერესებს დავკარგავ თუ მოვიპოვებ ხმებს, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს იყო ჩემი საუკეთესო დებატები. Our country is being lost. We're a failing nation. You're a disgrace. პირველ ნაწილში კანდიდატებმა მძიმე ბრალდებები ინფლაციის, აბორტის უფლებისა და მიგრაციის საკითხებზე გაცვალეს, თუმცა საზღვრის უკანონო კვეთის თემა, რომელიც წესით ტრამპის ყველაზე ძლიერი მხარე უნდა ყოფილიყო, ყოფილმა პრეზიდენტმა სათანადოდ ვერ გამოიყენა. კამალა ჰარისის სიტყვები, რომ მისი მეტოქის წინასაარჩევნო შეხვედრებს ხალხი მოწყენილობის გამო დროზე ადრეტოვებდა, დონალდ ტრამპს გულზე ეკალივით მოხვდა. გაპირებ ნამდვილად რაღაც უჩვეულო გავაკეთო და დონალდ ტრამპის ერთ-ერთ წინასაარჩევნო შეხვედრაზე დასასწრებად მოგიწვიებ, რადგან ეს მართლაც საინტერესო საყურებელია. ნახავთ, რომ მიტინგების დროს ის საუბრობს გამოგონილ პერსონაჟებზე, როგორიცაა ჰანიბალ ლექტერი. ის ისაუბრებს, რომ ქარის წისქვილები კიბოს იწვევს და ასევე შეამჩნევთ, რომ ხალხი მისი შეხვედრებიდან ადრე მიდის, დაღლილობისა და მოწყენილობის გამო. თქვენ არ მოისმენთ მის საუბარს თქვენს საჭიროებებზე, ოცნებებსა და სურვილებზე. ჯერა იმსახურებთ პრეზიდენტს, რომელიც რეალურად დაგაყენებთ პირველ ადგილზე და მე ვპირდებით, რომ ამას გავაკეთებ. ვიცე-პრეზიდენტის მტკიცების უარყოფის მცდელობისას ქვეყნის ყოფილი ლიდერი იმდენად შორს წავიდა, რომ დებატების განმავლობაში ყველაზე მძიმე შეცდომა დაუშვა. დონალდ ტრამპმა შეთქმულების თეორია გაიმეორა, თითქოს ოჰაიო შტატში ჰაიტელი მიგრანტები შინაურ ცხოველებს იტაცებენ და ჭამენ. What they have done to our country by allowing these millions რა გაუკეთეს მათ ჩვენს ქვეყანას ამ ადამიანების შემოშობით? შეხედეთ, რა ხდება ქალაქებში მთელ შეერთებულ შტატებში. სპრინგფილდში ისინი ძაღლებს ჭამენ, ხალხი რომელიც შემოვიდა, ისინი კატებს ჭამენ, ისინი ჭამენ იქ ცხოვრები ადამიანების შინაურ ცხოველებს. ეს არის ის, რაც ჩვენს ქვეყანაში ხდება და ეს სირცხვილია. ის ანადგურებს ამ ქვეყანას და თუ პრეზიდენტი გახდება, ამ ქვეყანას წარმატების შანსი არ აქვს. სწორედ ამ ეპიზოდის გამო იქცა პრეზიდენტობის რესპუბლიკელი კანდიდატი ამერიკული ტელეარხების იუმორისტულ შოუებსა თუ ინტერნეტ სივრცეში გაშარჩების მთავარ სამიზნედ. Time of crazy 9:31 AM. We write that down on something, please. What the fuck just happened? In Springfield, they're eating the dogs, the people that came in. They're eating the cats. They're eating the pets.
of the people that live there. Kamala Harris-ის სტრატეგიულ მახეს კონკურენტის სხვა შემთხვევებში წამოეგო. ჟურნალისტებმა დაადგინეს, რომ დონალდ ტრამპმა დებატების დროს, რომელსაც 67 მილიონზე მეტი ადამიანი ადევნებდა თვალს, სულ მცირე 33 ჯერ იცრუა. შესამჩნევად არასასიამოვნო აღმოჩნდა ყოფილი პრეზიდენტისთვის 2020 წლის არჩევნების შედეგების შეხსენება, თუმცა ტრამპის მთავარ წარუმატებლობად შეგვიძლია მაინც ის მივიჩნიოთ, რომ მან ამ მომრჩევლის წინაშე ვიცე-პრეზიდენტის სუსტი მხარეების წარმოჩენის საუკეთესო შანსი ხელიდან გაუშვა. Donald Trump was fired by 81 million people. დონალდ ტრამპი 81 მილიონმა ადამიანმა გაათავისუფლა. ასე რომ მოდით ვიყოთ მკაფიო ამასთან დაკავშირებით. აშკარაა რომ ამას ვერინელებს, მაგრამ ვერ დავუშვებთ ყავდეს შეერთებული შტატების პრეზიდენტი, რომელიც ცდილობს, როგორც ეს წარსულში გააკეთა, შეცვალოს ამ მომრჩეველთა ნება, თავისუფალ და სამართლიან არჩევნებში. სოფლიო მოვიარე, როგორც შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტმა და მსოფლიო ლიდერები დონალდ ტრამპს დასწინიან. მე ვესაუბრე სამხედრო ლიდერებს, რომელთაგან ზოგი თქვენთან მუშაობდა და ისინი ამბობენ, რომ თქვენ სამართლიანი ხართ. რესპუბლიკური და დემოკრატიული პარტიების პრეზიდენტობის კანდიდატების პირველდაპირისპირებას შეერთებული შტატების გარდა ყურადღებით აკვირდებოდნენ მსოფლიოში. განსაკუთრებული მადა, რომ არჩევნები მათთვის ხელსაყრელი შედეგით დასრულდეს მოსკოვში აქვთ. ამიტომ კრემლში ალბათ სიამოვნებით მიიღეს დონალდ ტრამპის პასუხი მარტივ შეკითხვაზე, უნდა თუ არა ომში უკრაინის გამარჯვება. Do you want Ukraine to win this war? I want the war to stop. მინდა რომ ომი შეწყდეს. მე მინდა გადავარჩინო სიცოცხლე. მილიონობით ადამიანს კლავენ. ეს მილიონებია. ეს ბევრად უარესია იმ ხალხური ცხოვრებაზე, რომელსაც თქვენ იღებთ. ძალიან კარგად ვიცნობ ზელენსკის და კარგად ვიცნობ პუტინს. კარგი ურთიერთობა მოხდა ისინი პატივს ცემენ თქვენს პრეზიდენტს. კარგი პატივს ცემენ მე. ისინი პატივს არ ცემენ ბაიდენს. როგორ უნდა ცემას პატივი? რატომ? რა მიზეზით? ეს არის ომი, რომლის მოგვარებაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. მე მოვაგვარებ, მანამდეც კი, ვიდრე პრეზიდენტი გავხდები. თუ გავიმარჯვებ, როდესაც არჩეული პრეზიდენტი ვიქნები, გავაკეთებ იმას, რომ დაველაპარაკები ერთს, დაველაპარაკები მეორეს, მათ ერთად შევკრებ. ეს ომი არასდროს მოხდებოდა. ბაიდენს წარმოდგენა არ ჰქონდა, როგორ დავაპარაკებოდა პუტინს. წარმოდგენა არ ჰქონდა, როგორ შეეჩერებინა. ახლა კი მილიონებით ადამიანი ყოველ დაღუპულია, ეს ყოველ უარესდება და შესაძლოა მესამე მსოფლიო ომი გამოიწვიოს. ჯო ბაიდენის კრიტიკას დონალდ ტრამპმა იმდენად დიდი დრო დაუთმო, რომ თავისთავად იფიქრებდით. კამალა ჰარისთან დებატის ნაცვლად აშკარად ერჩივნა, მის წინ კლავ დემოკრატების ყოფილი კანდიდატი მდგარიყო. First of all, it's important to remind the former president you're not running against Joe Biden, you're running against me. უპირველესად მნიშვნელოვანია ყოფილი პრეზიდენტისთვის შეხსენება, რომ თქვენ არ იბრძვით ჯო ბაიდენის წინააღმდეგ. თქვენ ჩემს წინააღმდეგ იბრძვით. მჯერა რომ მიზეზი, რის გამოც დონალდ ტრამპი ამბობს, რომ ეს ომი 24 საათში დასრულდება, არის ის, რომ ის უბრალოდ დათმობდა მას. დონალდ ტრამპი რომ პრეზიდენტი ყოფილიყო, პუტინი ახლა კიევში იჯდებოდა, რადგან პუტინის დღის წესრიგი მხოლოდ უკრაინას არ ეხება. გააცნობიერეთ, რატომ არიან ჩვენი ევროპელი და ნატოელი მოკავშირეები ასეთი მადლიერი, რომ თქვენ აღარ ხართ პრეზიდენტი და რომ ჩვენ გვესმის მსოფლიოში უდიდესი სამხედრო ალიანსის, ნატოს მნიშვნელობა და რაც ჩვენ გავაკეთეთ იმისთვის, რომ შეგვენარჩუნებინა ზელენსკისა და უკრაინელების უნარი ებრძოლათ საკუთარი დამოუკიდებლობისთვის. წინააღმდეგ შემთხვევაში პუტინი კიევში იჯდებოდა და თვალი ეჭირებოდა დანარჩენი ევროპისკენ, დაწყებული პოლონეთიდან. და რატომ არ ეტყვით 800,000 პოლონელ ამერიკელს სწორედ აქ, პენსილვანიაში, რამდენად სწრაფად დანებდებოდით და რას ფიქრობთ? რა არის მეგობრობა დიქტატორთან, რომელიც ლანჩზე მიგირთმევთ? What is known to be a dictator who would eat you for lunch. ასე აღწერა ჟურნალმა Time-მა დონალდ ტრამპის მდგომარეობა 10 სექტემბრის შემდეგ. ეს კი იმ ფონზე, როდესაც ყოფილმა ლიდერმა არჩევნებამდე ახალი საპრეზიდენტო დებატები გამორიცხა, რადგან ჰგონია, რომ დაპირისპირებაში მეტოქე საჯობა და განმეორებითი რაუნდი აღარ სჭირდება. კამალა ჰარის რვა კვირაზე ნაკლები რჩება, რომ მოსახლეობას საკუთარი თავიც და გეგმებიც უკეთ გააცნოს. ვიცე-პრეზიდენტმა გადაუწყვეტელი ამომრჩეველი უნდა დაარწმუნოს, რომ სწორედ ის ამზად გახდეს შეერთებული შტატების ახალი პრეზიდენტი და არა წარსულზე ჩაციკული დონალდ ტრამპი. ჰარისმა არჩევნებში პოტენციური გამარჯვებისთვის მნიშვნელოვანი ნაბიჯი დებატების დასრულებისთანავე გადადგა. დემოკრატების კანდიდატმა მხარდაჭერა სოფლიოში ყველაზე პოპულარული პოპულარსკლავისგან მიიღო. ტეილორ სვიფტის მიერ ინსტაგრამში გამოქვეყნებულმა განცხადებამ 10 მილიონზე მეტი მოწონება დაიმსახურა. 300,000-ზე მეტი მოქალაქე კი ხმის მისაცემად დარეგისტრირდა.
დებატებამდე რამდენიმე დღით ადრე კამალა ჰარის მხარდაჭერა შეერთებული შტატების ისტორიაში ყველაზე ძლიერი ვიცე-პრეზიდენტის სახელით ცნობილმა რესპუბლიკელმა დიკ ჩეინი მას გამოუცხადა. დონალდ ტრამპისთვის ძალაუფლების ნდობა აღარასდროს შეიძლება. ამ სიტყვებით ახსნა გამოქვეყნებულ განცხადებაში საკუთარი გადაწყვეტილება ყოფილმა ვიცე-პრეზიდენტმა. Dick Cheney will be voting for Kamala Harris. Dick Cheney ხმას კამალა ჰარის მისცემს. მამა ჩემს მიაჩნია და ეს საჯარო და თქვა რომ ჩვენს ქვეყანაში არასდროს ყოფილა ინდივიდი რომელიც ისეთ სერიოზულ საფრთხეს წარმოადგენს ჩვენი დემოკრატიისთვის როგორცაც დონალდ ტრამპი. Kamala Harris will become the first woman president of the United States. 5 ნოემბერს კამალა ჰარისის გამარჯვებას პროგნოზირებს ამერიკელი ისტორიკოსი ალენ ნიხტმანი. პროფესორმა მის მიერ შემუშავებული თეთრი სახლის სისტემის გასაღებების საარჩევნო მოდელის წყალობით ბოლო 10 საპრეზიდენტო არჩევნებიდან ცხრის შედეგი სწორად იწინასწარმეტყველა. Critically we know Biden withdrew. ვიცით რომ ბაიდენის მარათონიდან გასვლა ჰარისის სასარგებლოდ დემოკრატებს ერთი გასაღები დაუჯდათ, მაგრამ საბოლოო დემოკრატები ჭკვიანად მოიქცნენ და ჰარისის გარშემო გაერთიანდნენ, რამაც მათ შიდაპარტიული ბრძოლის გასაღები შეუნარჩუნათ. წინასარჩევნო რეიტინგებში კამალა ჰარისი დონალდ ტრამპს მცირე უპირატესობით უსწრებს. ვინ ჩაიბარებს თეთრი სახლის გასაღებს, იქნება ეს დონალდ ტრამპის მეორე ვადა თუ შეერთებულ შტატებს პირველი ქალი პრეზიდენტი ეყოლება. ამ მნიშვნელოვან შეკითხვას ხმის მიცემის უფლების მქონე 240 მილიონი ადამიანი პასუხს რამდენიმე კვირაში გასცემს. გადამწყვეტ როლს კი ახალი ლიდერის არჩევაში, ეგრეთ წოდებული 7 მერყევი შტატი შეასრულებს, რომელთა შორის კანდიდატებს შორის ერთადერთი დებატების მასპინძელი პენსილვანიაში. Tá, pizza.